ტელეკომპანია გურჯაანი გილოცავთ დამდეგ ახალ წელს წარმატებულ და ნაყოფიერ 2017 წელს გისურვებთ. გურჯაანელებს საახალწლოდ პირველ რიგში ვუსურვებ ჯანმრთელობას, ხვავს და ბარაქას თითოეულ მათგანის ოჯახს, თითოეულ მათგანს და მინდა მიულოცო დამდეგი ახალი 2017 წელი ვუსურვო წარმატება თითოეულ გურჯაანელს, სიკეთე, ბედნიერება და კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა და ხვავი და ბარაქა. კიდევ ერთხელ მინდა გიდღეძველოთ ღმერთი, გადაგეგრძელებთ და გისურვებთ მიწას სახვნელად, ამბავს სასიკეთოს, ხარს ქედს ძლიერ ჭიმას კოკისპირულს, მზეს ცხრათვალას, ყვავილს სურნელოვანს, ქალიშვილს ლამაზ და ვაჟიშვილს ძლიერს. და ეგ ღმერთმა მოგცეთ გული მხიარული, ხელში ჭიანური, დიდი სული და ბეღელში პური. გადაგეგრძელებთ და გიმრავლოთ აკვინის ბავშვები, გიმრავლოთ და გიმედნიეროთ ფუძე და კერა ადგილის დედა. სულ თავს დაგნათოდეთ გამარჯვების მზე, სულ ჰყვაოდეთ თქვენი სიყმაწვილის ყვავილი, მტევან ასხმული ვაზი. დაუშრეტელი რძით ჩქეფდეთ თქვენი მიწის ძუძუ. გიცოცხლოთ მეკვლე, მეჭაშნიკე, მახარობელი, ძმა და მეგობარი, მეუღლე სიყვარულისა, იამომდო მებლისა და ვარდი მხსენებლისა. გიმრავლოთ მეწველი ფური, რქად აქნილი ჭედილა, თქვენს ტყეებს აროდეს გამოლეოდეს. რქამაღალი ირემი და ჭაობს ტურფა ხოხობი. გახსოვდეთ წინაპართა დიდი სახელები. აროდეს დაგვიწყებოდეთ სამშობლოსათვის თავგანწირულთა საქმენი საგვირონი. გახსოვდეთ სიტყვა რუსთაველისა, ვინც მოყვარეს არ ეძებს, იგი თავისა მტერია. იცოცხლეთ, იბედნიერეთ და სულ სადღეგრძელობით ყოფილიყო სავსე მამაპაპეული ჯამი, ყანწი და ფიალა, კვანჩხი და კათხა, ფარფალა და ჰაზარფეშა. ღმერთი იყოს თქვენი და ჩვენი სამშობლოს მფარველი. ამინ. გაგიმარჯობთ. მე მინდა თელავს გაუმარჯოს, გურჯაანს გაუმარჯოს, ყვარელს, ახმეტას, ლაგოდეხს, თუშეთს, დედოფლის წყაროს, აი აქედან კახეთიდან დანახულ სრულიად ჩემს ქვეყანას გაუმარჯოს, ჩემს იმერეთს გაუმარჯოს, საგარეჯოს გაუმარჯოს, ყველას გაუმარჯოს, მოკლედ, სრულიად საქართველოს გაუმარჯოს, იმიტომ რომ ღირსია საქართველო გამარჯვების რა. კაი ხალხი ვარ და კაი ქვეყანა ვართ და ჩვენ ქვეყანას აუცილებლად ექნება ხვალინდელი ძალიან ლამაზი და დიდი დღე. და შენ ხარ ქართველი და ეს ვალია. შენი ქვეყანა წარუვალია. ეგ შენი ენა სხვაზე ძველია. შენ ხარ ქართველი და ეს ძნელია. არ მახსოვს, როდის ვიწყეთ სიმღერა ზესისკენ, როდის აღვმართეთ მზერა, არ მახსოვს, როდის ვიწყეთ შენება, არ გვიწერია გადაშენება, მცირე ვართ როგორც სოფლის მარილი, მრავალ ჭირ ვარან გადატანილი უფლის კვართივით, ერთი მთლიანი დავიცვათ რწმენა, ვართ ქრისტიანი. არ მახსოვს, როდის ვიწყეთ შენება, არ გვიწერია გადაშენება. გაგიმარჯობთ. ჩემო უსაყვარლესო კახელებო და კახეთო, გილოცავთ ახალ წელს და ეს წელი ყველაზე ბედნიერი ყოფილიყოს. გილოცავთ ჩემო კახელებო, ყველას პატარა ბავშვებს, პატარა კახელებს ბაღიდან, სკოლიდან, მასწავლებლებს, ყველას ექიმებს, მსახიობებს, ჟურნალისტებს, ნებისმიერს. ჩვენო ძვირფასო კახელებო, გისურვებთ სიყვარულს, სიხარულს, ბარაქას და გილოცავთ შობა ახალ წელს.